მე მინდა რაღაც გაგიმხილო. და რაი? ბიზნეს გეგმა. ჯერ არ გამოიხედოთ. ნუ იჭყიტებით მეთქი გითხარით. მე თვითონ გამოვალ მაკეთ და ყველაფერს გეტყვით. არა და რამდენი რამე მაქვს სათქმელი, როგორც მოგეხსენებათ თქვენ? ჩვენი ქვეყანა არასოდეს არ ყოფილა მდიდარი. მით უმეტეს ეკონომიურად ძლიერი. კი? მართალია თქვენ და მით უმეტეს მე კომუნისტების დროსაც კი არაფერი არ გვაკლდა. მაგრამ ყოველთვის მეტზე ვოცნებობდით. მე მინდა თქვენ ამერიკა გაჩუქოთ. ბატონო ესგესო, თქვენ ისევ მაგარ კაიფში ხართ. ისე გაგაბრუათ ნარკოტიკებმა, რომ თვალებში ვერ იყურებით. ჩვენ თქვენს სულელები ხომ არ გონივართ? თქვენ თუ ჰალუცინოგენებით იკვებებით, ჩვენ მაიცვართ ფხიზლები. მანდუცეს ვენაცვალე, LSD-ს არასდროს გავკარები ვარ. რა გინდათ რომ თქვათ, ახლა კაიფში არა ხართ? სრულ ჭკუაზე მყოფი ადამიანი არასოდეს იოცნებებს იმაზე, რომ ამერიკა დაგვნებდება და ჩაგუბარდება. ამერიკა ასე ვთქვათ კი არ ჩაგუბარდება. ამერიკას ჩვენ მოვიპარავთ. უფრო სწორედ რომ ვთქვათ, ჩვენ მოვიპარავთ ამერიკის ქონებას. რა სისულელეებს ამბობთ? ამერიკაში ხომ დაცვაც დგას და სიგნალიზაციაც კი აყენია. ჩვენ ეგ ხელს ვერ შეგვიშლის. სვანური პლანი მაგ რა გწყენთ ესგესო? მაშინ საიდან ეს ამერიკული ოქრო? და თუ როგორ შევძელი მე მომეპარა ამერიკიდან ამერიკული ოქრო, ამას ხვალვე გაგაგებინებთ. ბატონებო, ეს არის უმოკლესი გზა ამერიკისკენ. ჩვენ გავთხარეთ საიდუმლო გვირაბი, რომლის ბოლო შტატი კალიფორნიას ფედერალური ბანკის ოქროს საცავში ამოვიდა. როგორც ხედავთ, ამ ოქროს ზოძი ამერიკული ბეჭედია, რაც ალბათ დაგარწმუნებთ, რომ მე მართალი ვიყავი. ასე რომ ბატონებო, სულ ცოტა ხანში ვლიყვირი მსოფლიოს უძლიერესი ქვეყანა გახდება. მე კი უძლიერესი ქვეყნის უძლიერესი მმართველი. გვირაბი რითი გათხარით? კამიკაძე თხუნელებით. საინტერესოა. არ შეგეშინდით, ჩვეულებრივი ამბავია. უბრალოდ კიდევ ერთი კამიკაძე თხუნელა აფეთქდა. ისა, ამ ხალხს რაღაზე აწვალებთ. ესენი ოქროს ეზიდებიან. ოო!
მევიდნენ მშვიდობის მაძიებლები მევიდნენ. მე ვენატრე ეთყობა. მაგრამ რა ვსგავარ? კაც ვსგავარ ახლა მე? ვისი ბრალი არის? ვისი და თქვენი და თქვენნაირი უნაირო ხალხის ბრალი არის? ასე დღეში კაცის ჩაგდება შეიძლება? თავზე დამაჯვით. მადლობა ბატონო. სულტაჩკის შობერი კი არ ყოფილა მე. ორი უმაღლესი მაგ დამთავრებული წითელ დიპლომზე. მაგრამ რა გინდა როქნას კაცმა თქვენ ხელში? გაჩუმდი, შენ შენი დედაც. რა ვარ რუსთავი ვარძე გახმოვანებული ვიტმელაბარიკე, ვიჯო. არ გამიხეთქა გული. დღეში ორგზობას ოქრო ჩამომაქ ამერიკიდან შენთვის. თქვენ დაბლუწნოთ ბიზია ზეითქვევით, ვითა მე რჩება რამე. პირდაპირ გითხარი. რა გინდა ჩვენგან? რო დაადეთ თავი და 20 კაცი რომ მოყლატუნდით, აგანა ერთი ქალი ვერ წამოიყვანეთ, რომელს რა გიქნათ? ცოტა ჩვენზე ცხონდა იფიქროთ. დროსტანება რა არის დაგვავიწყდა? რამე ნორმალური მუსიკა მაიც მოგვასმენია? ამევიდა ბიჭო ყელში ეს ვაგონი მიქრი! Пиздец. რა სიკრიჭები? ყველის ვაჭარივითა. როგორ გითხრა? მიდი ეს გესოსთან და შენც მოგაწევინებს. ბატონო ზვიად. საღამოს შემთან ამოდით და ჩაურთხათ. ამ საღამოს? ამოვალ. კაი რამეს დაგალევინებ. გამარჯობა მურადი. გამარჯობა მადონა. რა კარგი ცხენია, ნამდვილია? ნაწილები ნამდვილი აქვს, უბრალოდ კორეაშია აწყობილი. აა, გასაგებია. სად დაიკარგა ბატონი ზვიადი რომ არა ჩანს? საგეიფოთ არის დასული. ისე ჯვენს ხوار დაგველია რამე. არა, არა, мама ჩემი მომკლავს. იმ დღესაც მთვრალი მივედი სახლში. ფეხზე ძლივს ვიდექი, ძლივს ლაპარაკობდი. ვიფურთხებოდი. მამა ჩემისთვის დედა მიგინებია და არ მახსოვს. საწყალი კაცი. ეხლა რომ მახსენდება, ისე მწვანია, ისე რომ... ისე დედა შენის ძალიან ბერსოვდა. თქვენ საიდან იცით? ნუ. мама შენი მორფინისტია და. ვიცი მორფინისტია, ზოგჯერ ისეთ кайფშია რომ მეც ვემცნობს და ზოროს გაგდებულს მეძახის. მაგას მარტო кайფში ამბობს? ხო. და მაგიტომაც არ მწყინს. ისე кайფს დალევაჯობია. ხო, ალბათ. მეც ასე მგონია. ერთხელ დავოდი ცხოვრებაში და ისე ცუდად გავხდი რომ გული მერეოდა და უბრუმეხეოდა. გონებას ვკარგავდი და რას ვაკეთებდი არ ვიცოდი. მერე სუშნია კი დამეწყო. იმის მერე პლანს ვეღარ ვიტან. ისე სწავლობ სადმე? უკვე დავამთავრე. ო. ექიმობა მინდოდა, მარაკულები არ მეყოდა, ზოოვეთში მოვხდი. აჰა.